თანამედროვე ევროპის პოლიტიკურ და კულტურულ ცხოვრებაში ბევრს საუბრობენ მემარცხენე პოლიტიკისა და ზოგადად მემარცხენეობის კრიზისის შესახებ. შეიძლება ითქვას, რომ ამ კრიზისის სხვადასხვა განზომილება აქვს, მათ შორის იდეოლოგიური, მორალური თუ პერსონალური. დღეს ჩვენ სწორედ ამ კრიზისის ბუნებისა და მიზეზების შესახებ ვისაუბრებთ. 2019 წლის მაისში კანის საერთაშორისო კინოფესტივალზე თანამედროვე კაპიტალიზმის კრიტიკით გამორჩეულმა ინგლისელმა კინორეჟისორმა კენ ლოუჩიმ ფსევდომემარცხენე პოლიტიკოსები უწოდა ბრიტანეთის ლეიბორისტული პარტიის ყოფილ ლიდერებს ედ მილიბენსა და ტონი ბლერს, ბრიტანეთის ყოფილ პრემიერ-მინისტრს, რომელთა ეგრეთ წოდებულმა მზრუნველმა კაპიტალიზმმა ლოუჩის აზრით ხელი შეუწყო სოციალური უსამართლობისა და უიმედობის ზრდას. უფრო გასაგები რომ იყოს, ლოუჩი აკრიტიკებს ეგრეთ წოდებული მესამე გზის იდეას, რომლის აქტიური მიმდევარი ტონი ბლერი იყო. მესამე გზა, როგორც მემარცხენე ცენტრისტული პოლიტიკური, ეკონომიკური თუ კულტურული იდეა, უარყოფს სოციალიზმის ორიგინალურ, ტრადიციულ იდეას და ამის ცდილობს ტრადიციული მემარცხენე იდეოლოგიის ალტერნატიულ დოქტრინად ჩამოყალიბებას. ზოგადად მესამე გზის კრიტიკოსები ამბობენ, რომ დასავლეთის მემარცხენე ლიდერები აღარ არიან ერთგულნი ტრადიციული მემარცხენე ღირებულებებისადმი და აღარ იყენებენ კაპიტალიზმის კრიტიკისა და მასთან წინააღმდეგობის ორიგინალურ ისტორიულ მეთოდებს. ის, რომ მესამე გზის მიმდევრებს კაპიტალიზმისადმი ეთიკური სიმპათია აქვს, კარგად გამოიხატება თუნდაც ედ მილიბენდის შემდეგ სიტყვებში. მე მსურს გადავაჩინო კაპიტალიზმი, მამაჩემს კი სძულდა და ის. ცნობისთვის ედ მილიბენდის მამა ცნობილი ინგლისელი სოციოლოგი რალფ მილიბენდი იყო, რომელიც მარქსისტულ თეორიებზე მუშაობდა და კაპიტალიზმის კრიტიკით გამოირჩეოდა. იმისათვის, რომ კარგად გავიგოთ თუ რამ წარმოშვა მემარცხენეობის კრიზისი და როგორ გამოიხატება ის, მოდით ჯერ გადავხედოთ იმ ისტორიულ წარსულს, რა დროსაც ევროპაში მემარცხენე მოძრაობა აღზევდა. მემარცხენე მოძრაობები ევროპაში განსაკუთრებით ძლიერდება მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. დიდი დეპრესიისა და ორი მსოფლიო ომისგან დაუსტებულ ევროპაში კაპიტალიზმი და მისი იდეოლოგიური ჩარჩო, ლიბერალიზმი განიცდიდა როგორც მორალურ, ასევე პოლიტიკურ კრიზისს. ევროპას დასჭირდა ფუნდამენტური სოციალური, პოლიტიკური და კულტურული განახლება. სწორედ ამ პროცესში მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავა მემარცხენე იდეებმა და პრაქტიკამ. მემარცხენე პოლიტიკური ძალები წარმოჩნდა როგორც კაპიტალიზმის პროგრესული ალტერნატივა. სოციალისტური იდეები და შეხედულებები ფართოდ გავრცელდა როგორც პოლიტიკურ, ასევე კულტურულ ცხოვრებაში. უკვე ეჭვი აღარავის ეპარებოდა იმაში, რომ კლასობრივი საზოგადოების ნგრევა გარდაუვალი იყო, იმისაც, რომ აღარ განმეორებულიყო წარსულის ტრაგიკული გაკვეთილება. შესაბამისად, შეიქმნა ისეთი სისტემის ჩამოყალიბების აუცილებლობა, რომელსაც უნდა შეექმნა პირობები დემოკრატიისა და მშვიდობისათვის. თავის მხრივ საუბარია ისეთ სოციალურ, ეკონომიკურ თუ კულტურულ პირობებზე, როგორებიცაა ეკონომიკური თანასწორობა, კლასობრივი განსხვავებების მოსპობა, განათლების დონის ზრდა, ურბანული განვითარება და ასე შემდეგ. შესაბამისად, შეიძლება ითქვას, რომ ამ დიდი ეპოქალური ტრანსფორმაციის პროცესში ისტორიული როლი შეასრულა მემარცხენე ძალებმა. ტრადიციული სოციალისტური თუ სოციალ-დემოკრატიული ძალები გაბატონდნენ ევროპის მთელს კონტინენტზე და ბევრ ქვეყანაში დომინანტურ პოლიტიკურ ძალებად ჩამოყალიბდნენ. უნდა ითქვას, რომ თავის მხრივ ამგვარ სოციალურ ტრანსფორმაციას განაპირობებდა საბჭოთა კავშირის ფაქტორი, რომელიც არაპირდაპირ გავლენას ახდენდა ამ პროცესებსა თუ ტრაექტორიებზე. ევროპაში დიდი კომპრომისის ეპოქა სრულდება მე-20 საუკუნის 80-იან წლებში, როდესაც დასავლეთის პოლიტიკურ და ეკონომიკურ ცხოვრებაში კლასიკური ლიბერალიზმისკენ შემოტრიალების ტენდენცია იწყება, რასაც ნეოლიბერალურ აღზევებას უწოდებთ. თუმცა მემარცხენეობის კრიზისი არ დაწყებულა მხოლოდ 80-იან წლებში და ის არ იყო განპირობებული მხოლოდ ნეოლიბერალური დოქტრინის აღზევებით. შეიძლება ითქვას, რომ მემარცხენეობის კრიზისის დასაწყისის სიმბოლური თარიღი არის 1968 წელი, როდესაც კლასობრივი პოლიტიკა ჩანაცვლა იდენტობის პოლიტიკით. სხვაგვარად რომ ვთქვათ, 1968 წლის პარიზის რევოლუციით იწყება ტრადიციული მემარცხენე პოლიტიკის უარყოფის ეპოქა და ხდება მისი გადაწყობა კულტურული ლიბერალიზმის დისკურსულ სტრატეგიასა და დღესდღეობით. თუკი მანამდე მემარცხენე მოძრაობის პროგრამა და მიზნები კლასობრივი პოლიტიკის პერსპექტივიდან განისაზღვრებოდა, პოსტმოდერნულ ეპოქაში მემარცხენეებისათვის კლასობრივი პოლიტიკა არათუ აღარ არის წამყვანი სტრატეგია, არამედ მიჩნეულია არქაულ მიდგომად. ამ გაგებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ თანამედროვე მეინსტრიმული მემარცხენეობა არის ლიბერალიზმის იდეოლოგიური პარტნიორი, რომლისთვისაც კლასობრივი საკითხი კი აღარ არის აქტუალური, არამედ მხოლოდ ინდივიდი და მისი სწრაფვა თვითგამოხატვისა და ავტონომიურობისაკენ. ამასთანავე კლასობრივი პოლიტიკის უარყოფას თანამედროვე მემარცხენეები აფუძნებენ იმ არგუმენტს, რომ ევროპაში უკვე კარგა ხანია აღარ არსებობს კლასობრივი საზოგადოება. ეს არგუმენტი არ შეიძლება იყოს ზუსტი და დამაჯერებელი, რადგან ერთ დროს, ანუ დიდი კომპრომისის ეპოქაში გაუქმებულმა კლასობრივმა განსხვავებებმა უკვე თავი იჩინა ნეოლიბერალიზმის ეპოქაში, ანუ დიდი კომპრომისის გრევის შემდეგ.
სოციალური სამართლიანობის კრიზისი, მზარდი უთანასწორობის პრაქტიკა, დემოკრატიის კრიზისი და სახელმწიფოსადმი გაუცხოება. ანუ ტენდენციები, რამაც თანდათანობით მოიცვა თანამედროვე ევროპა, იმის მაჩვენებელია, რომ ევროპაში კლასობრივი საზოგადოების მახასიათებლები ბრუნდება. ამგვარმა კრიზისმა ისეთ ქვეყანაშიც კი იჩინა თავი, როგორიცაა შვედეთი, რომელიც ერთ-ერთ საუკეთესო მაგალითს წარმოადგენდა კლასობრივი განსხვავებების აღმოფხვისა და დიდი პროგრესული ტრანსფორმაციის. მაგალითად, შვედის სოციოლოგის გორან თერბონის ხელმძღვანელობით ჩატარებული კვლევა ამბობს, რომ გამოკითხულთა 80%-ზე მეტი მიიჩნევს, რომ დღეს შვედეთში კლასობრივი საზოგადოებაა. თერბონის აზრით, ახალი კლასობრივი საზოგადოება შვედეთში უფრო უმოწყალო და გახლეჩილია, ვიდრე ეს მანამდე იყო. ერთ-ერთი სხვა მიზეზი, რამაც ასევე განაპირობა ევროპაში მემარცხენე პოლიტიკის და ზოგადად მემარცხენეობის კრიზისი, მდგომარეობს საზოგადოებისა და პოლიტიკის პოსტმოდერნულ მდგომარეობაში, რა დროსაც იდეები და ცნებები ან ერთმანეთში არეული, ან უბრალოდ მათი აღარ სწამთ. დღეს ბევრი საუბრობს იმაზე, რომ მემარცხენე-მემარჯვენეს დიქოტომია პოლიტიკასა და საზოგადოებაში დასრულდა და მათ შორის განსხვავებები აღარ არსებობს. უпростоრად დღეს უკვე მოდაშია ის, რომ პოლიტიკაში არავინ არ უნდა კონცენტრირდებოდეს ან მარცხნივ, ან მარჯვნივ. თუმცა ეს ტენდენცია ახალი და დღევანდელი არ არის. მაგალითად, ჯერ კიდევ 1960 წელს ამერიკელი სოციოლოგი სეიმურ მარტინ ლიფსეტი წერდა, რომ დასავლური დემოკრატიები იმყოფება პოსტპოლიტიკის ფაზაში, რა დროსაც განსხვავებები მემარცხენეებსა და მემარჯვენეებს შორის სულ უფრო და უფრო მცირდება. ცხადია, თანამედროვე ყოფამ, დღევანდელმა რეალობამ, სადაც მზარდია კულტურული უნდობრობა პოლიტიკური ცხოვრებისადმი, კიდევ უფრო გააღრმავა ამგვარი ტენდენცია და აღარ ხდება აქტუალური საუბარი იმაზე, თუ ვინ მემარცხენეა და ვინ მემარჯვენე. პირიქით, თანამედროვე პოლიტიკოსები ევროპაში ცდილობენ სწორედ პოსტპოლიტიკის მექანიზმებით იხელმძღვანელონ და ცდილობენ, რომ მათ სამეთყოლო აპარატში რაც შეიძლება ცოტა დრო და ადგილი დაუთმონ ისეთ ცნებებს, როგორებიცაა სოციალიზმი, კაპიტალიზმი, იმპერიალიზმი, სოციალური სამართლიანობა, კლასი და ასე შემდეგ. ბუნებრივია ერთის მხრივ იდეათა აღრევა და მეორეს მხრივ ორიგინალურ მემარცხენე შეხედულებებისგან დისტანცირება იწვევს ევროპის მემარცხენე პარტიებში ისეთ ტენდენციებს, რაც სრულიად გაუგებარი და არაადეკვატურია. ამის მაგალითად გამოდგება ახლახან საფრანგეთის სოციალისტური პარტიის მიერ ევროპარლამენტის არჩევნებში საარჩევნო სიის პირველ ნომრად მიხეილ სააკაშვილის თაყვანისმცემლისა და მისი ყოფილი არაფორმალური მრჩევლის, ფსევდომემარცხენე პუბლიცისტ რაფაელ გლუქსმანის დასახელება, რომლის დაკავშირება ორიგინალურ ტრადიციულ მემარცხენე იდეალებთან ურთულესი, შეიძლება ითქვას, რომ утопიური ამოცანაა. არის თუ არა გამოსავალი ამ კრიზისიდან? ცხადია, რაიმე რეცეპტზე საუბარი რთულია, მით უმეტეს პოსტმოდერნულ ეპოქაში. თუმცა ერთადერთი ალბათ რაც ამ კრიზისიდან გამოიყვანს მემარცხენეობას, არის ის, რომ მემარცხენეებმა თავიდან უნდა აღმოაჩინონ თავი. ან უნდა დაუბრუნდნენ იმ ისტორიულ ფესვებს, როდესაც საკითხებისა და პრობლემების გააზრება კლასობრივი პერსპექტივიდან ხდებოდა.